მიღწეული წარმატება, მიღებული არსებითი პაკეტის ფარგლებში, ჩვენ კიდევ უფრო მაღალი ტემპებით და კიდევ უფრო ეფექტურად ვიმუშაოთ იმისათვის, რომ ძალიან მოკლე ვადებში ვაჩვენოთ ნატოს წევრ სახელმწიფოებს, ჩვენს პარტნიორებს, მზაობა, თავსებადობა. პრეზიდენტს აქვს უფლებამოსილება კონსტიტუციით მინიჭებული გამოიყენოს ეს შვიდდღიანი ვადა, ამიტომ ის იყენებს ამ შვიდდღიან ვადას. შესაბამისად მე პრობლემას ვერ ვხედავ. შექმნილ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ყველას გვაწუხებს ლარის კურსთან დაკავშირებით წუხილები მოსახლეობის, მთავრობის, აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლების და ეს პასუხისგებლობა ჩვენზეა, რა თქმა უნდა, მე ვისურვებდი, რომ მთავრობას ქონოდა შესაძლებლობა, რომ სრული მასშტაბით უფრო სწრაფად შეძგომოდა მუშაობას. მაგრამ პრეზიდენტი იყენებს ამ საკონსტიტუციო უფლებას, ესეც შეიძლება ითქვას, რომ მისი უფლებაა.